მოგესალმებით, მეგობრებო. კიდევ ერთი ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ და ამ ვიდეოს დავარქვი ვინ და რისთვის გიხდის ხელფასს. ესე იგი, ამ შეკითხვის დასმა ხშირად გვიწევს ჩვენ ტრენინგებზე, ვორკშოპებზე და ღონისძიებებზე. და თითქოს უცნაურია, ესე იგი, რომ შეიძლება ესეთ შეკითხვა საერთოდ საჭირო იყოს. თითქოს ყველამ ძალიან კარგად უნდა ვიცოდეთ და ყველამ ძალიან კარგად უნდა იცოდეს, რაში უხდიან ხელფასს და ვინ უხდის ხელფასს. დაუსვით თქვენ თავს ეს შეკითხვა, გაეცით პასუხი, დააპაუზეთ ვიდეო, დაფიქსდით 2 წუთი და გაეცით პასუხი, ვინ გიხდით ხელფასს და რისთვის, კონკრეტულად რისთვის გიხდით ხელფასს, ხო? რატო არის ახლა ეს ამბავი მნიშვნელოვანი, რატო გადავწყვიტეთ ამაზე საუბარი, ხო? წარმატების მიღწევა ძალიან რთულია. პროფესიონალური დონის შენარჩუნება ნებისმიერ პროფესიაში ძალიან რთულია. ორგანიზაციას კიდე თავის მოთხოვნები აქვს, სოციალური მოთხოვნები აქვს, რაღაცნაირი კულტურაა, მასში უნდა ჩაეწერო, თან შენი საქმე უნდა გააკეთო და შედეგები უნდა გქონდეს კარგი. მოკლედ ეს არის ძალიან ძნელი რა. არ არსებობს წარმატებული ადამიანი, რომელიც არ დაგვიდასტურებს, რომ საკმაოდ ძნელია ეს ამბავი, ხო? არ ვამბობთ, რომ სასიამოვნო არ არის, არ ვამბობთ, რომ აზრი არ აქვს, მაგრამ ძნელი ნამდვილად არის, ხო? მაშინ გამოდის, რომ ამ სიძნელის გადასალახად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია мотиваცია, რომ мотиваცია შევინარჩუნოთ. მეორე, ამაზე ბევრი გვისაუბრია, რომ დისციპლინა არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყოველდღე мотиვირებული ვერ იქნები. და მესამე, დასაყრდენი ჩემი აზრით წარმატების არის სწორი პრიორიტეტები. ესე იგი, მე ვამბობ დაახლოებით ესეთ რამეს, რომ ადამიანმა თუ სწორად დასახა პრიორიტეტები, რაში მეტი დრო დახარჯოს, რაში ნაკლები, თუ აქვს мотиваცია და პერიოდულად აი ამ ტალღას გრძნობს, რომ უნდა რომ საქმე წინ წაიყვანოს და განავითაროს, და როცა мотиваცია არ აქვს იმ დღეებში, დაღლილია, დაქამცულია, ნერვები აქვს მოშლილი, დისციპლინა უზრუნველყოფს მის შრომას, მოკლედ მე მგონია, რომ ამ სამი დასაყრდენით შესაძლებელია წარმატების მიღწევა. და ეს ვიდეო ვინ და რისთვის გიხდის ხელფასს ალბათ მიხვდებოდით, რომ უფრო პრიორიტეტებს ეხება და შეიძლება დაგეხმაროთ თქვენ სამსახურებრივ რეალობაში პრიორიტეტების სწორად დასმაში და დროის შესაბამისად სწორად განაწილებაში. ხშირ შემთხვევაში კი არა, პრაქტიკულად ყოველთვის გვეუბნებიან, რომ ნიჭიერ საქმიან ადამიანს, რომელმაც საქმე იცის, საქმეს გარემო შეუქმნის იმაზე მეც, ვიდრე თქვენ შეგიძლიათ რომ მოერიოთ. ანუ იმის მოლოდინი, რომ მოთხოვნა და მიწოდება დაბალანსდება, უსაფუძვლო მოლოდინია. თქვენ ყოველთვის გექნებათ იმაზე მეტი საქმე, რიგში გედგებათ იმაზე მეტი საქმე, ვიდრე შეგიძლიათ რომ მოერიოთ, ხო? მაშინ გამოდის, რომ თუ საქმე ყოველთვის იმაზე მეტია, ვიდრე მე მოერევი, ძალიან მნიშვნელოვანია რას დავაპრიორიტეტ და პირველ რიგში რას გავაკეთებ, მეორე რიგში და მესამე რიგში, ხო? ძალიან ბევრი ხალხი დეზორიენტირებულია და მაგალითად, აი ბოლოს რო საქმე შემოვარდება სასტრაფო, ესე იგი დაანებებენ თავს, ამას დაიწყებენ, მერე შემდეგი საქმე შემოვარდება, ამ სიტუაციაში ყველანი ყოფილვართ, ხო? ყველას ეჩქარება თქვენ გარშემო. ყველაფერი სასტრაფოა, ყველაფერზე გეუბნებიან, რომ შენით გააკეთე. დრო არ ყოფნის, ვიღლებით, ხო? ნერვებით და ემოციებით მონაწილეობს. 1000 რამეში ვარ ჩართული ჩვენი საქმის გარდა. თანამედროვე ორგანიზაციაში, პროექტებში, სიახლეებში და რა ვიცი, მილიონი პირადი ის გვიბზუის თავში საქმე და საზრუნავი. და თავარი შეკითხვა არის, როგორ უნდა მოიქცეთ, როგორ განსაზღვროთ რა არის პრიორიტეტული. ეს არის მოკლედ ჩვენი დღევანდელი ვიდეოს ამოცანა. და სანამ ამოცანის გადაჭრაზე გადავალთ, მინდა ორი რამე გითხრათ, ესე იგი, ერთი რამე მინდა გითხრათ
აი ამ არაჩეულებრივი ჩიკა მინდა რომ დაგანახოთ, რომელსაც აწერია, აი აქ აწერია, თუ ცვლილებებს ელოდები, თბილად ჩაიცვი. შეიძლება დიდხანს მოგიწიოს ლოდი. და ეს არის ჩემ ვიდეოებში, შეიძლება შეგხვედრიათ ერთ-ერთი გამონათქვამი, ვისი არ მახსოვს, რომელსაც ძალიან ხშირად ვიყენებ. და ჩვენი მეგობრები არიან გლიმერია, რომელიც აკეთებს, ესე იგი, თიხის ძალიან ლამაზ ჭურჭელს ნახატებით და ასე შემდეგ. და გლიმერია მაგ ესეთი არაჩვეულებრივი საჩუქარი გაგვიკეთა, რომ ჩვენი ვიდეოებიდან გამონათქვამები აიღეს, ჩვენთან ერთად შეარჩიეს, მათმა არაჩვეულებრივმა მხატვრებმა შეურჩიეს არაჩვეულებრივი დეკორაცია, ასე ვთქვათ, აი თბილად ჩაცმული გოგონა არის ძალიან საყვარელი, ესე იგი, ამ ჩიქაზე, და მოკლედ ესეთი ჩიქები გვაჩუქეს და ძალიან მადლიერი ვართ. და თქვენს შეგიძლიათ გლიმერიას ესეთ ჩიქები შეუკვეთოთ ჩვენი ვიდეოების გამონათქვამებით, და რა ვიცი, რაღაცა სამახსოვროდაც გექნებათ და გლიმერიას ძალიან კარგ კომპანიას დაეხმარებით განვითარებაში და თქვენთვისაც კარგნიც ან საჩუქრად კარგნიც მიიღებთ. და მეორე, რაც მინდა გითხრათ, მადლობა მინდა გადაუხადო ამ ვიდეოს სპონსორებს. ამ ვიდეოს თქვენ შეამჩნევდით, რომ ჩვენ ტრადიციული გაგებით სპონსორები არ აკვავს და არც YouTube-ზე რეკლამით არ არის ჩვენი ვიდეოები დატვირთული. ეს იმიტომ ხდება, რომ ჩვენი ყველა ვიდეოს სპონსორი არიან ჩვენი ტრენინგების დამკვეთები და მონაწილეები. და მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ამისთვის თითოეულ თქვენგანს, ჩვენ დამკვეთებს, ჩვენი ტრენინგების მონაწილეებს. თქვენი რესურსი, თქვენი ძალისხმევით გახდა შესაძლებელი, რომ ჩვენ მქონდეს უფასო და ხარისხიანი რესურსები და ეს რესურსები სამუდამოდ დარჩეს უფასო. ინფორმაცია ჩვენი ტრენინგების შესახებ შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე flowmaster.online. ეხა დაუბრუნდეთ იმ ამბავს, როგორ დავსვათ სწორი პრიორიტეტები, და ამიტომ პირველ რიგში ის შეკითხვა, რითიც დავიწყეთ ეს ვიდეო, არის ვინ და რისთვის, ან ვინ და რაში გიხდის ხელფასს. და პირველი ნაწილი არის ვინ გიხდის ხელფასს. ამაზე ხშირ შემთხვევაში რავი ტრეინინგებზე ამბობენ, რომ ეგრანაირი შეკითხვაა, აი ეგერ ბუღალტერი გიხდის ხელფასს, თუ უფროსი ესწრება, აი ჩვენი უფროსი გიხდის ხელფასს, თუ დამფუძნებელი გაახსენდათ, ამბობენ, რომ დამფუძნებელი გიხდის ხელფასს, ხო? არც ერთი ეს პასუხი, არც ბუღალტერი გიხდით ხელფასს, არც დამფუძნებელი გიხდით ხელფასს და არც თქვენი უფროსი გიხდით ხელფასს, ესენი ხელს აწერენ, ასე ვთქვათ, თქვენი ხელფასის გადახდას, ესენი არიან გამტარები. ოღონდ ის ფული, რომელიც თქვენთან მოდის, არის თქვენი კომპანიის დამკვეთების ფული. ანუ არც ერთ დამფუძნებელს, ახლა საწყის ეტაპზე, სტარტაპის ეტაპზე შეიძლება დამფუძნებელმა მოიტანა სახლიდან, ასე ვთქვათ, ეს კაპიტალი ან ის ხა ბანკისგან, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ის თანხაა, რომელსაც თქვენი დამკვეთები იხდიან, ხო? ამიტომ პირველი ძალიან მნიშვნელოვანი გააზრება ჩემი აზრით ნებისმიერი კომპანიისთვის და ნებისმიერი ადამიანისთვის არის, რომ მე თუ ყვაყოფილი ვარ და კარგი მიკროფონი მაქვს, კარგი კამერა მაქვს და კარგი ხელფასი მაქვს, ეს ყველაფერი არის ჩვენი დამკვეთების გადახდილი ფული. ანუ ეს ხალხი გვიხდის ჩვენ ფულს. ეს ხალხი იხდის ჩვენ პროდუქტებში ფულს. სულ ერთია, სადაზღვევო კომპანია ხართ, მანქანის სამრეცხაო ხართ, ტრენინგ ცენტრი ხართ თუ ბანკი ხართ, თქვენი კლიენტები იხდიან თქვენ ხელფასს. და თუ შეიძლება ამაზე იფიქრეთ ხოლმე და თუ გჭირდებათ, ესე გამოაკარით კედელზე, რომ არ დაგავიწყდეთ და არ გეგონოთ, რომ უფროსი გიხდით ხელფასს, იმიტომ რომ თუ მეგონება, რომ უფროსი მიხდის ხელფასს, უფროსს უნდა მოვეფერო და შემოვევლო. და თუ მიხვდები, რომ კლიენტი მიხდის ხელფასს, მაშინ უნდა მოვეფერო და შემოვევლო დამკვეთს, ხო? და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეხა ჩაუღრმავდები ამ შეკითხვას თქვენ ნებართვით, რომ კონკრეტულად როგორი დამკვეთი. თქვენ კომპანიას შეიძლება ყავდეს ასობით და ათასობით დამკვეთი. ყველა თანაბრადი ხდის, ანუ შენ თუ გაქვს, რა ვიცი, მე 2000 ლარი ხელფასი და ემსახურები 20 კლიენტს, ნიშნავს თუ არა ეს, რომ თითოეული მათგანი თვეში 100 ლარს გიხდის? და ჩვეულებრივ არ ნიშნავს, იმიტომ რომ ზოგ კლიენტს მეტი მომსახურება ჭირდება, უფრო მეტი დრო და ენერგია ჭირდება, ვიდრე ზოგ სხვა კლიენტს. და ამაზე არსებობს ძალიან კარგი გამოთქვა, რომ ყველაზე რთული, ყველაზე მოურჯულებელი, ყველაზე ჯიუტი და რაღაცნაირი კლიენტები გიხდიან ყველაზე დიდ ნაწილს ხელფასის. ანუ მე კი არ ვიტყვი 20 კლიენტს თუ ემსახურებით, რომ 20 ნაწილად არის თქვენი ხელფასი გაყოფილი. მე ვიტყვი, რომ იმ 20 კლიენტში იქნება 20%, ანუ 4 კლიენტი, რომელიც ყველაზე
მეტად გირთულებთ ცხოვრებას და ეს 20% კლიენტების, ეგ 4 კლიენტი გიხდით თქვენ ხელფასის 80%. თქვენი 2000 ლარიდან 1600 ლარი მაგ 4 კლიენტის გადახდილია. რატო ვამბობთ ამას? პირველი არის მარტივი ლოგიკა, რომ მეტ დროს რასაც ახარჯავ, იმათი ფულიდან მეტი შემოსავალი გერგება, ასე ვთქვათ, და მეორე, შენ სადაც ნერვები გეხარჯება, სადაც კომპეტენცია გეხარჯება, სადაც დრო გეხარჯება, ეგ არის მაგისთვის გყავ ხარ, მაგისთვის გჭირდები შენ, ხო? მე როგორც ტრენერი, მაღალი კლასის ტრენერი ვარ და კომპანიები საკმაოდ ძვირს მიხდიან, იცით რატომ? იმიტომ რომ მე შემიძლია იმ 4 ძალიან რთულ მონაწილეს 20-ში იმათაც დავაჯერო და დავიმეგობრო და ჩავრთო ტრენინგის პროცესში. ანუ რთული კლიენტების მართვა არის ძნელი და ამაში იხდიან ხელფასის დიდ ნაწილს, ხო? გამოთქმა არის ესეთი, რომ წყნარ ზღვაში ყველა გემს კარგი კაპიტანი ყავსო და ძალიან შინაგანად ვეთანხმები ამ გამოთქმას, იმიტომ რომ რა უნდა მაგ ხალხთან მუშაობას, რა უნდა ხალხო, არაფერი პრობლემა არ არის იმ ადამიანთან, იმ თანამშრომელთან, დაუშვათ მენეჯერი ხართ, ხო? თანამშრომელი, რომელიც თავისით აკეთებს საქმეს და კმაყოფილია და მოტივირებული და გაღიმებული, მაგასთან მუშაობას არ ქვია მენეჯმენტი. მენეჯმენტი ქვია პოტენციალი რო აქ ადამიანს, მაგრამ ვერ გამოახდინა ამ პოტენციალის რეალიზება, ხო? ამიტომ თუ მენეჯერი ხარ, თქვენ ხელფასს გიხდიან ამოსაკაჩი თანამშრომლების ამოკაჩვაში და არა ვარსკვლავებთან დროის გატარებაში, ხო? ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მეორე საკითხზე გადავედი უკვე, რაში გიხდიან, მაგრამ ვისი გადახდილი ფულია, ეს არის კლიენტები და კლიენტებშიც ეს არის რთული კლიენტები. როგორც თანამშრომლებში ვთქვით, რომ რთული თანამშრომლები, იმიტომ რომ მენეჯერისთვის servant leadership-ის ლოგიკაში კლიენტი თავისი თანამშრომელი არის კლიენტი. ანუ შენი მენეჯერული სერვისების კლიენტი შენი თანამშრომელი გამოდის და შენი თანამშრომლის კლიენტი შეიძლება დამკვეთი გამოდიოდეს. ხო? ამიტომ თუ რიგითი ხარ და დამკვეთთან გაქვთ ურთიერთობა, ის არის თქვენი კლიენტი, თუ მენეჯერი ხარ, თქვენი თანამშრომელი არის თქვენი დამკვეთი. რას გიკვეთავთ? რას გიკვეთავთ და მენეჯმენტს, უკეთეს შედეგების მიღწევას და ასე შემდეგ, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, ესე იგი, ვინ გვიხდის ხელფასს. კონკრეტულად ვინ გვიხდის ხელფასს და ძალიან გთხოვთ, რომ დაფიქრდით, კიდევ ერთხელ დააპაუზეთ ეს ვიდეო და დაფიქრდით ვინ მიხდის მე ხელფასს. მაგალითად, თუ IT დეპარტამენტში მუშაობთ კომპანიაში, თქვენივე დეპარტამენტები, სხვა მომხმარებლები არიან თქვენი დამკვეთები და ეგ ხალხი გიხდით ხელფასს. ოღონ თავის ნაშოვნ ფულს კი არ გიხდიან, კლიენტისგან აღებულ ფულს გიხდიან, ხო? თუ თქვენი მომსახურება მათ უფერხებთ კლიენტის მომსახურებას, ჩათვალეთ, რომ დაუმსახურებლად იღებთ, ასე ვთქვათ, ამ ანაზღაურებას, ხო? მე მესმის, რომ თვითკრიტიკულობა შეიძლება რთული იყოს და გეჩვენებოდეთ, რომ რაღაცა რადიკალურია, ზოგიერთი მესიჯი, მაგრამ ნამდვილად ასე. მეორე საკითხი არის რაში, რისთვის გვიხდიან ფულს, ხო? და რისგან შედგება, რა შედეგში გვიხდიან ფულს, რა ქცევაში, ვის რითი უნდა დავეხმაროთ, კონკრეტულად რაში გვიხდიან ხელფასს, ხო? აქაც, როგორც ვინ გვიხდის ხელფასო, შეიძლება ბუღალტერი და უფროსი ვთქვათ, აქაც არის მარტივი პასუხი, რას ქვია, ტრენერი ვარ და ტრენინგებში მიხდიან ფულს, ვიდეო ოპერატორი ვარ და ვიდეოების გადაღებაში მიხდიან ფულს, გადაცემის წამყვანი ვარ და გადაცემის წამყვანაში მიხდიან ფულს. თლადეგრე მანდაც არ არის, ეგეც ცოტა ზედაპირია, ხო? ანუ ტრენინგებში არავინ ფულს არ იხდის ხალხო. ფულს იხდიან, რომ შედეგი მიიღონ, რომ შეაჯანჯღარონ თავის თანამშრომლები და უკეთეს შედეგი მიიღონ, ხო? ესე იგი, მე უნდა მესმოდეს, რომ ჩემი ხელფასი ჩატარებული საათებით კი არ ითვლება, ასე ვთქვათ, ითვლება ვინ გამოძრავდა, ვინ შეცვალა რაღაცა, ვინ მიიღო რაღაც გადაწყვეტილება. ეს ვიდეო კარგია თუ ცუდია, ესე გაირკვევა. თქვენ თუ მოგიწოდებთ მოქმედებისკენ და თქვენ თუ რაღაცას გააკეთებთ რეალურად, მაშინ კარგი ვიდეო ყოფილა და მაშინ ხელფასს ტყუილად ალბათ არ მიხდიან, როგორც ამ ვიდეოს ავტორს და წამყვანს, ასე ვთქვათ, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამაზე დაფიქრება, რომ კონკრეტულად რაში
და კონკრეტულად ვინ გიხდით ფულს, ხო? ეხლა ჩვენ ძალიან ხშირად ტრენინგებს უტარებთ მენეჯერებს და ეს მენეჯერები ხშირ შემთხვევაში არიან შედარებით ახალ დაწინაურებული. ანუ გუში ვიყავი რიგითი გამყიდველი, მაგარი, მაგრამ რიგითი გამყიდველი, გავხდი ჯგუფის უფროსი. გუში ვიყავი ინჟინერი, გავხდი ინჟინერების ჯგუფის უფროსი. პროგრამისტი ვიყავი, პროგრამისტების უფროსი გავხდი. და აი მან ჩნდება რაღაცა დაბნეულობა, რომ პროგრამების წერაში მიხდიან და კლიენტებთან ურთიერთობაში თუ მენეჯერობაში. ხო? და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ თქვენ ამაზე იყოთ ჩამოყალიბებული. მოკლედ, საბოლოო ჯამში რა არის ჩემი რჩევა ამ ვიდეოს ბოლოს რო ჩამოვაყალიბო? ჩემი რჩევა არის, რომ პერიოდულად გაჩერდით თქვენს და თქვენ კოლეგებსაც მოუწოდეთ, რომ ვიმსჯელოთ, შეიძლება 9:30 საათი დავხარჯოთ, ვინ გვიხდის ფულს და რაში გვიხდის ფულს. და თქვენ თავსაც თუ დაუსვამთ ამ შეკითხვას და მე უსვამ ხოლმე ამას ჩემ თავს და ჩემ კოლეგებსაც მოუწოდებ და ჩვევაში გვაქვს ეს ამბავი, ვინ გვიხდის ფულს და რაში გვიხდის ფულს, ხო? და კიდე ერთ დავამატებდი, ხვალ და ზეგ რაში გადაგვიხდიან ფულს თუ წარმატებული ვიქნებით, ხო? იმიტომ რომ დღეს ერთი პროდუქტია და ხვალ და ზეგ შეიძლება სხვა პროდუქტი იყოს, ხო? ვიმსჯელოთ ამაზე, ვიფიქროთ, განსხვავებული მოსაზრებებიც გამოვთქვათ და მოვისმინოთ, ხო? და მე გარწმუნებთ, რომ ამაზე თუ ფიქრობთ პერიოდულად, ხო, შეიძლება ერთ დღეში და დღესვე რაღაცები არ დაგაგდეს, მაგრამ თანდათან თქვენთვისაც და თქვენი კლიენტებისთვისაც და თქვენი თანამშრომლებისთვისაც რაღაცები გასაგები გახდება, ხო? ესეთი ის იყო, მაგალითი იყო მოყვანილი, რომ Amazon-შიო თათბირები რო ტარდებაო, დიდი ხნის წინ წავიკითხე, შეიძლება აღარც არის ეს ტრადიცია, ერთი ცარიელი სკამიაო, საუფროსო სკამი, უფრის თავში დგასო და ეს არის კლიენტის სკამიო. და როცა რაღაცაზე მსჯელობენ პროდუქცია არამეზე, ვიღაცა იტყვის, რომ აი ეს ტიპი რა სიტყოდა ეს ადამიანი, ჩვენი დამკვეთი, ხო? აი ზუსტად მაგას გეუბნებით, რომ წარმოიდგინეთ, ვინ გიხდით ფულს და ის ადამიანი იმ ადამიანებისთვის რა ჯობია და როგორ ჯობია, ხო? ეს არის რაც ამ ვიდეოში მინდოდა მეთქვა. მადლობა ყურადღებისთვის. მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო და კომენტარები მოგწეროთ თქვენ რაში და ვინ გიხდით ფულს, ან როგორ გამოგადგათ ეს ამბავი, ან რას ფიქრობთ, ან როგორი გამოცდილება გაქვთ. ამ კომენტარებით და ლაიქებით YouTube-ით და ჩვენს ამით ხვდებით თქვენ როგორი ვიდეოები მოგწონთ და რა მიმართულებით გინდათ რომ იმუშაოთ. ეხლა დროებით დაგემშვიდობებით და მალე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.